მოგესალმებით, უფასო მეგობრებო, ჩემთვის ძალიან ბუნებრივ გარემოში ვარ. მე აქ კითხულობ ხოლმე ლექციებს ლიტერატურაში და დიაციგნებში, მაგრამ დღეს ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო ფართო და მნიშვნელოვან საკითხზე, რაც არის თავისუფლება, თქვათ, რა კონტექსში არის თავისუფლება და მე განვიხილოთ რა არის და ცოტა დროც დავწოთ დისკუსიისთვის ან შეკითხვებისთვის. უპირველეს ყოვლისა, თავისუფლება რამდენიმე კონტექსტის შემადგენელი ღირებულება გახლავთ. მაგალითად, ცნობილი ევროპული ღირებულებების მოკლე ჩამონათვალში, რომლითაც სარგებლობს დღეს ევროპა, ევროპის კავშირი და მისი კონსტიტუცია, თავისუფლება ასეთ კონტექსშია: ადამიანის ღირსება, ადამიანის უფლებები, თავისუფლება, დემოკრატია, თანასწორობა, კანონის უზენაესობა. ამ ჩამონათვალში თავისუფლება ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა. გარდა ამისა, როგორც თქვენ ალბათ კარგად იცით, თავისუფლება გახლავთ ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი იმ ოთხწევრიანი ღირებულებათა სისტემისა, რომელიც თავის დროზე ჯონ ლოკმა ჩამოაყალიბა: სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება, ტოლვა ბედნიერებისკენ. თავისუფლება არის ნაწილი იმ სამწევრიანი ღირებულებათა სისტემისა, რომელიც ტომას ჯეფერსონმა ჩამოაყალიბა ჯონ ლოკზე დაყრდნობით: სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერება. თავისუფლება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირებულებაა, რაც კი დედამიწის ზურგზე არსებობს. ჯონ ლოკს თუ დაუჯერებთ, სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება აბსოლუტურად ერთი და იგივეა. მოკლედ რო ვთქვაო ერთი სიტყვითო, ეგ არისო საკუთრება, ასეთი არის მისი შეხედულება. თავისუფლება გახლავთ ის ღირებულება, რომელსაც დაეფუძნა ევროპის კონტინენტი და თანამედროვე მსოფლიოს აზროვნება. თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ ჩვენ მივეკუთვნებით ფორმალურადაც და არაფორმალურადაც ევროპულ სამყაროს. იმდენად, რამდენადაც საქართველო 1999 წლიდან არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, იხდის საწევროს, ყავს დელეგაცია ხუთკაციანი და მონაწილეობს ამ ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის სხდომებში წელიწადში 4 ჯერ და ამავე ორგანიზაციის მინისტრთა საბჭოს სხდომებში მუდმივად მთელი წლის განმავლობაში. ამ ორგანიზაციას აქვს თავისი დებულებები, აქვს თავისი ვალდებულებები და როდესაც ჩვენ შევდიოდით ამ ორგანიზაციაში, ჩვენ რომ ხელი მოვაწერეთ დოკუმენტს, რომ ვიქნებით ევროპის საბჭოს წევრი, მაშინ ვაღიარებთ, რომ ვაღიარებთ იმ ღირებულებებს და უპირველეს ყოვლისა თავისუფლებას, იგულისხმება ადამიანის თავისუფლებას, როგორც ერთ-ერთ მთავარ ღირებულებას. ასე რომ ჩვენთვის ეს არ არის უბრალოდ ფილოსოფიური ან პოეტური საკითხი, ან თუნდაც იურიდიული, ჩვენთვის ეს სუბსტანციური არსებითი საკითხია, ვინაიდან თავისუფლება არის შემადგენელი ნაწილი ჩვენი არსებობის. თავის დროზე გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პირველმა ფედერალურმა პრეზიდენტმა, რომლის გვარი იყო ჰოისი, მან თქვა ასეთი რამ, რომ ევროპული ცივილიზაცია სამ ბორცვზე დგას. ეს არის აკროპოლისი, ეს არის კაპიტოლიუმი და ეს არის გოლგოთა. ანუ მან ხაზი გაუსვა იმ სამ შემადგენელს, რომელსაც ეყრდნობა ევროპული ცივილიზაცია. ეს არის ბერძნული თავისუფლება და დემოკრატია, ძველი საბერძნეთის საჩუქარი, ასე ვთქვა, დანარჩენ სამყაროს, რომაული სამართალი, კაპიტოლიუმში ასე გულისხმება, ეს რომის საჩუქარი, დანარჩენ კაცობრიობას, და
გოლგოთა, ანუ ქრისტიანობის ძირითადი ღირებულებები, ეს ასე ვთქვათ, ქრისტიანობის როლი ევროპაში, გასაგებია, რომ ევროპა ძირითადად ქრისტიანული კონტინენტი იყო, თუმცა მინდა გაგაფრთხილოთ, რომ როდესაც 21-ე საუკუნეში იწერებოდა ევროპის კონსტიტუცია, მიუხედავად იმისა, რომ 8 ქვეყანა 28-დან ევროპის კავშირის მონაწილე ქვეყნების 8 ქვეყანა ითხოვდა, რომ ამ კონსტიტუციაში ჩაწერილიყო სიტყვა ქრისტიანობა, იმის შიშით, რომ ვინმეს არ ეკრძალა მერე ვინმესთვის ქრისტიანობის ან რომელიმე რელიგიის კრიტიკა, საფრანგეთმა და ბელგიამ სერიოზულად წინააღმდეგობა გასწიეს და საბოლოო ჯამში კონსტიტუციაში სიტყვა ქრისტიანობა ჩაწერილი არ არის. ასე რომ ევროპას დღევანდელი გადმოსახედიდან თავისუფლება და კანონის უზენაესობა უფრო მნიშვნელოვან ღირებულებებად მიაჩნია, ვიდრე ისტორიული ღირებულებები, თუნდაც ქრისტიანობისა. ეს ისე რომ იცოდეთ, იყო ამის მცდელობა, რომ ჩაეწერათ და იქ ჩაიწერა უბრალოდ, რომ ითვალისწინებს ქვეყნების სოციალურ და რელიგიურ გამოცდილებას. მაგრამ სიტყვა ქრისტიანობა და ქრისტიანული ღირებულებები არ იქნა ჩაწერილი სწორედ იმის შიშით, რომ ვინმე არ შეეხოს თავისუფლებას და ვინმე არ აკვიგრძალოს რაიმე სახით თავისუფლება, თუნდაც კეთილშობილი მიზნით. აი ასეთი მნიშვნელობა ენიჭება თავისუფლებას. საიდან მოვიდა თავისუფლების იდეა? უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ თეორიულად თავისუფლება, რა თქმა უნდა, თანდაყოლილი თვისებაა და იგი არავისი საჩუქარი არ არის. არავისთვის არ მიუცია. როდესაც ესა თუ ის ხელისუფლება გეუბნებათ, რომ მე თქვენ მოგეცით თავისუფლება, ეგ იცოდეთ, რომ ხუმრობს ხელისუფლება კარგ შემთხვევაში და ცუდ შემთხვევაში წარმოდგენა არ აქვს თავის ბუნებაზე, იმიტომ რომ არაფერი ისე არ ზღუდავს თავისუფლებას, როგორც ხელისუფლება. ხელისუფლება თეორიის და განმარტების მიხედვით, ყველა ხელისუფლება, ისე როგორც ყველა სახელმწიფო, ეს არის ბოროტება, უბრალოდ ეს არის ნაკლები და აუცილებელი ბოროტება, ხოლო თავისუფლება გახლავთ უპირობო და განუსაზღვრელი სიკეთე. ამიტომ გასაგებია, რომ ნებისმიერი ხელისუფლება მეტნაკლებად იმის მიხედვით, ვინ რამდენ უფლებას მისცემს მას, ზღუდავს თავისუფლებას. და საიდან დაიბადა მაშინ ეს იდეა, რომ თავისუფლება მაქსიმალურად უნდა იყოს შენარჩუნებული და რომ ადამიანს აქვს უპირატესობა სხვა რამეებთან, მათ შორის ადამიანების ჯგუფთან? საიდან მოვიდა ეს ევროპული აზრი იმის შესახებ, რომ ინდივიდი და მისი თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სახელმწიფო და მისი ინტერესები? ეს ყველაფერი იწყება ძალიან ძველი დროიდან, ოღონდ ყველას არ ჰქონია ეს და ამიტომ ყველა ადგილას თავისუფლებას თქვენ ვერ იპოვით. ჯერ დავიწყოთ სიტყვით, რომ გავერკვეთ, რაზეა ლაპარაკი. ქართული სიტყვა თავისუფლება, იცით როგორად ჟღერს? ეს ნიშნავს, რომ ადამიანი არის საკუთარი თავის უფროსი, თავისი უფალი და მას აქვს თავის თავზე უფლობა, იგი განაგებს თავის თავს, ისე როგორც იგი განაგებს თავის ხელს და აქვს ხელისუფლება, რაც იმას ნიშნავს, რომ თავი და ხელი ისე უპირისპირდება ერთმანეთს, ზუსტად როგორც თავისუფლება და ხელისუფლება. ანუ თავი უბრძანებს ხელს და ხელი აკეთებს მოქმედებას. თავისუფლება არის ამოსავალი და ხელისუფლება არის ის მექანიზმი, რომელმაც ამ ამოსავლის ამოცანები უნდა შეასრულოს. ეს ისე, თუ ვინმეს ეჭვიეპარება, ვინ არის დირექტორი სინამდვილეში, ხელისუფლება თუ ადამიანი. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, თავი ხელზე მაღლა დგას და ეს ყოველთვის შეგიძლიათ ხატოვნად დაიმახსოვროთ, რომ თავისუფლებასა და ხელისუფლებას შორის ქართულ ენაში განსაზღვრული არის იერარქია. ქართული ტერმინი თავისუფლება
გაცილებით უფრო ფართო ხასიათისა, ვიდრე თვითონ ცნება თავისუფლებისა. ქართული თავისუფლება შეუზღუდავი არის, ენათმეცნიერული თვალსაზრისით თუ აიგებთ, მას არ აქვს არანაირი შეზღუდვა, ადამიანი არის თავისი თავისუფლოსი და ამით ყველაფერია ნათქვამი. სინამდვილეში კი თავისუფლება შეუზღუდავი არ გახლავთ, იმიტომ რომ თავისუფლება არის ადამიანის თავისუფლება, ხოლო ადამიანები თავისი თავისუფლებებით ერთმანეთს ეჯახებიან და ჩემი თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება შენი თავისუფლება. ხოლო ჩვენი თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება მათი თავისუფლება. თავისუფლება არ არის შეუზღუდავი. შეუზღუდავი თავისუფლება ძირითადად არის თვითნებობა და ოდესღაც ჩვენ ეგ ვქონდა. და ჩვენი ენობრივი გამოცდილება გვაჩვენებს სწორედ მაგ მომენტს, როდესაც ჩვენ საერთოდ ვერავინ და ვერაფერი ვერ ვწყვდარდა. ჰობსის აზრით ეს არის ბუნებითი ადამიანის თვისება. ანუ ოდესღაც, როდესაც ჩვენ არ ქონდა სახელმწიფო, როდესაც ჩვენ ვიყავით უბრალოდ ადამიანები, რომელსაც არ ქონდა კანონები, რომელსაც არ ქონდა დელეგირებული უფლებები ხელისუფლებებისთვის და ასე შემდეგ, ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად თავისუფლები. პირობითი წარმოდგენით ბუნებრივი ადამიანი, ბუნებითი ადამიანი არის თავისუფალი. რას ნიშნავს აბსოლუტური თავისუფლება? იმას ნიშნავს, რომ იგი არ ითვალისწინებდა სხვების თავისუფლებას. ამიტომ, როგორც ჰობსმა აღმოაჩინა, ასეთი ტიპის საზოგადოებაში მოქმედებს კანონი bellum omnium contra omnes. ყველას ომი, ყველას წინააღმდეგ. ანუ ყველა იყო თავისთვის, თავისი თავისუფლებისთვის და იბრძოდა ყველას წინააღმდეგ. მე აუცილებლად მოგკლავ შენ, იმიტომ რომ შენ არ მომკლა მე. შესაბამისად, პირობითი წარმოდგენა იმ დროზე, როდესაც ჩვენ აბსოლუტურად თავისუფლები ვიყავით, გახლავთ ამავე დროს წარმოდგენა აბსოლუტურ თანასწორობაზე, ყველას ერთნაირი საშუალება გვაქვს. და კიდევ ერთი რამ ჰობსმა აღმოაჩინა, რომ ადამიანებს შეიძლება ძალიან ბევრი პრეტენზია ჰქონდეთ საკუთარი თავის მიმართ. მაგალითად, ზოგიერთს მიაჩნია, რომ 5 სანტიმეტრი აკლია სიმაღლეში, ზოგიერთს მიაჩნია, რომ 3 სანტიმეტრი ზედმეტი აქვს სიმაღლეში. თითქმის ყველას ერთ ქვეყანაში მიაჩნია, რომ ჭარბი წონა აქვს. თითქმის ყველას სხვა ქვეყანაში მიაჩნია, რომ 5-10 კილოს მომატება არ აწყენდა და ასე შემდეგ. ჰობსმა აღმოაჩინა, რომ უკმაყოფილება საკუთარი თავით, გარეგნობით, ცხვირის სიდიდით, გამომეტყველებით და ასე შემდეგ შეიძლება ჰქონდეს ყველას. ერთადერთი რამ, რაც აკმაყოფილებს ყველა მოქალაქეს და რაც აკმაყოფილებდა ყველა ადამიანს, არის მისი გონებრივი შესაძლებლობები. არავინ არ წუხს, რომ აკლია ტვინი და 5 გრამით მეტი გაიქნებოდა ნაკლები და ასე შემდეგ. ჰობსმა ეს აღმოაჩინა, რაც იმას ნიშნავს, რომ თავდაპირველი ადამიანები თავს გრძნობენ ინტელექტუალურად, კარგად და ეს დარჩა ეს გრძნობა სამუდამოდ. ამიტომ ისინი არიან თანასწორები, ისინი თვლიან ერთმანეთს თანასწორება. შეიძლება ერთი კაცი მეორეს აღემატებოდეს ფიზიკურად, მაგრამ მოიძებნება ან ცვიერება, ან ეშმაკობა ამ ფიზიკური უპირატესობის გასანეიტრალებლად, ან ორი ერთად შეიკრიბება იმ ძლიერის წინააღმდეგ. ამიტომ თანასწორობა პრინციპულად არის სწორი იდეა, ამბობს ჰობსი, ხოლო თავისუფლება, რომელიც არის თვითნებობა, რა თქმა უნდა, აუცილებლად შეიზღუდება მაშინვე, როგორც კი მოხდება ძალადობის დელეგირება უფრო მსხვილ სტრუქტურაზე, მაგალითად სახელმწიფოზე. ანუ პირველმა ადამიანმა მოიფიქრა, რომ რაღაცა ტიპის ძალადობა ხელიდან უნდა გაუშვას და გადააწოდოს საზოგადოებას და სახელმწიფოს. მაგალითად, ქურდის დასჯა არის სახელმწიფოს ფუნქცია. ჰობს არ დაეთანხმა
თავისუფლების სრულ დელეგირებაში მაგალითად ჩემს მიერ ნახსენები ჯონ ლოკი, რომელმაც თქვა, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც მე შეუსწრებ კუდს, მე უნდა მქონდეს საშუალება ინდივიდუალურად გავცე პასუხი. აქედან თქვენ გაქვთ ორგვარი დამოკიდებულება დღევანდელ სამყაროში თავისუფლებისადმი და ხანდახან ზოგიერთს გონია, რომ თავისუფლება თუ ისეთი არაა მაინდამაინც, როგორც წერია ევროპის კონსტიტუციაში, ესე იგი ის ნამდვილი არ არის. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ყველაფერი ასე მარტივად არ გახლავთ დღევანდელ მსოფლიოში. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში არის შტატები, სადაც თქვენ გაქვთ უფლება, ქონდეთ იარაღი და დაიცვათ თქვენი თავი სახელმწიფოსგან დამოუკიდებლად, როგორც ქურდისაგან, ისე მოძალადისაგან და ისე ნებისმიერისაგან, ვინც დაუკითხავად შემოვა თქვენთან სახლში. თქვენ შეგიძლიათ ესროლოთ და მოკლათ. და თქვენ პასუხს არ აგებთ, იმიტომ რომ დაუკითხავად თქვენ სახლში არავინ არ უნდა შემოვიდეს. რა თქმა უნდა, ეს ქართული ვერსია არ არის. საქართველოში, როდესაც გაუპატიურებენ, უნდა დაურეკო პატრულს. კანონი ასე ამბობს. და პატრული მოვა და გადაგარჩენდა, თუ ვერ გადაგარჩენს, მერე დაიჯდეს, მაგრამ გაუპატიურების დროს, ასე ვთქვათ, მაინდამაინც სროლას არ მოგვიწოდებენ. არც იარაღის დარებას მოგვიწონებენ და სხვა. ამიტომ ამათ შორის არის წინააღმდეგობა. ამერიკელი ამბობს, რომ იგი თავისუფალია და ამიტომ ჭირდება იარაღი. საქართველოს ხელისუფლება, ესე როგორც ევროპის ხელისუფლებები გეუბნებათ, რომ თქვენ არ ჭირდებათ არავინთნაირი იარაღი, თქვენ უნდა დაგიცვათ სახელმწიფო. თქვენი თავისუფლება უნდა იყოს გარანტირებული და უსაფრთხოება სახელმწიფოს მიერ. აქედან მივდივართ იმ თავარ ღირებულებამდე, რასაც ემსახურება ეს თავისუფლება. იგი გახლავთ სიცოცხლის თავარი ღირებულება და ვინაიდან თავისუფლება უზარმაზარი და უმნიშვნელოვანესი რამ გახლავთ, ამიტომ ევროპამ თქვა, რომ სიცოცხლე, როგორც თავისუფლების არსებობის ერთადერთი ფორმა, უნდა იყოს ხელშეუხებელი. ამიტომ ევროპის ქვეყნებში სიკვდილი დაჟა გაუქმებულია აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში. ევროპის საბჭოს წევრ 48 ქვეყანაში სიკვდილი დაჟა გაუქმებული არის, იმიტომ რომ ეს გახლავთ ევროპის საბჭოს წევრობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. თუ თქვენ სიკვდილი დაჟა გაუქმებული არ გაქვთ, ევროპის საბჭოს წევრი ვერ გახდებით. საქართველოს სიკვდილი დაჟა გააუქმა ევროპის წევრობა, საბჭოს წევრობამდე. ჯერ გააუქმა სპეციალური ძანებულებით და მორატორიუმით, ხოლო შემდეგ გააუქმა კონსტიტუციური ჩანაწერით. ამჟამად თქვენ იცით, რომ საქართველოში სიკვდილი დაჟა არ არსებობს. არცერთ ევროპულ ქვეყანაში სიკვდილი დაჟა არ არსებობს მშვიდობიან ხანაში. ომის დროს ვითარება იცვლება. ისეთ ქვეყანაშიც კი, როგორიც არის ბელორუსი, რომელიც არ არის ევროპის საბჭოს წევრი, მაგრამ არის ეუთოს წევრი, იქაც კი არის მორატორიუმი სიკვდილით დაჟაზე. ზოგიერთი ქვეყანა სიკვდილით დაჟის საკითხს თავისებურად წყვეტს, აკრძალული აქვს მორატორიუმითაც, ზოგიერთ კონსტიტუციურადაც, მაგრამ ტექნიკურად აკეთებს, შემოაკვდებათ ხოლმე დამნაშავე, მაგალითად აყვანის ოპერაციის დროს, ციხეში და ასე შემდეგ. ასეთი ქვეყანა არის ჩვენი მეზობელი რუსეთი, რომელსაც ამის გამო სწორედ ევროპის საბჭოში ყოველთვის ჰქონდა პრობლემები. ამჟამად რუსეთი ფაქტობრივად არ მონაწილეობს ევროპის საბჭოს მუშაობაში, ვინაიდან მას დაკისრებული აქვს სანქციები ყირიმის ანექსიის შემდეგ და ისინი უკმაყოფილო არიან ამის გამო და ბოიკოტს უცხადებენ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას. თავისუფლება დახლავთ ფუნდამენტური ღირებულება. რას ნიშნავს? რატომ თქვა საფრანგეთის რევოლუციამ პირველი ეს სიტყვა? თქვენ იცით, საფრანგეთის რევოლუციას ჰქონდა 4 სიტყვიანი ლოზუნგი.
რომდანაც კაცობრიობამ სამი სიტყვა დაიმახსოვრა: ლიბერტე, ეგალიტე, ფრატერნიტე. თავისუფლება, სიმობა, ერთობა. თავისუფლება, სიმობა, თანასწორობა. ერთობა, ანუ თანასწორობა დღემდე რჩება ევროპის ერთ-ერთ მთავარ ღირებულებად. ერთ-ერთი, რაც არ წერია ახლა ევროპის კონსტიტუციაში, არის სიტყვა ძმობა, რომელიც უფრო ზოგადი ხასიათისა და სამაგიეროდ წერია ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციაში, რომ ადამიანები ერთმანეთს ძმურად უნდა ეპყრობოდნენ. ერთ-ერთი მუხლი ასეთია. მოგეხსენებათ. სინამდვილეში ოთხი სიტყვა იყო: ლიბერტე, ფრატერნიტე, ეგალიტე, უ მოხტ, ან სიკვდილი. და ეს ან სიკვდილი იმდენად შავად და ცუდად ჟღერდა, რომ კაცობრიობამ დაივიწყა. მაგრამ საფრანგეთის რევოლუციის დროს, თუ თანახმარ იყავით თავისუფლებაზე, ძმობაზე და ერთობაზე, მაშინ მოკლავდნენ. და უნდა გითხრათ, რომ მაგ რევოლუციის დროს უამრავი ასეულობით ათასი უდანაშაულო ადამიანი იქნა განადგურებული, როგორც რევოლუციებმა იციან ხოლმე. ამ შემთხვევაში განადგურდა არისტოკრატია, რომლის დანაშაული მაშინ მდგომარეობდა, რომ ასეთი რამ არსებობდა, და განადგურდნენ არისტოკრატი ჩვილი ბავშვებიც კი. საკმაოდ მძიმე გამოცდილება მიიღო კაცობრიობამ ამ თავისუფლებისთვის ბრძოლის გზაზე. თვითონ სიტყვა, როგორც გითხარით, ქართული, უფრო ფართო ხასიათისაა, ვიდრე ცნება. სამაგიეროდ ზოგიერთ ენაში იგი გაცილებით უფრო სხვა შინაარსით არის დატვირთული. იცით, რომ ეს სიტყვა, რომელიც მე ფრანგულად გითხარით ლიბერტე და ინგლისური მისი ვერსია ლიბერტი, დაფუძნებული არის ლათინურ სიტყვაზე ლიბერ, რომელიც თავისუფალს ნიშნავს, და ლიბერტას, ლიბერტატის, რომელიც გახლავთ თავისუფლება. ლიბერი არის თავისუფალი. ჩვენ საზოგადოებაში ფეისბუქის მოყვარულებს შეიძლება ახსოვთ, რომ ერთმა ქართველმა მოქალაქემ, რომელმაც განიზრახა, რომ თავისი ხანგრძლივი და სერიოზული მოღვაწეობა მიუძღვნას ლიბერალიზმთან ბრძოლას, მოქცა ლიბერის განმარტება, რომ ეს ყოფილა თურმე ცრუ ღმერთი ავენტინური ტრიადიდან და შემდეგ გადმოაფქვია თავისი ინტელექტის ისეთი სიღრმეები, რომ საზოგადოება დაიბნა, სანამ ყველაფერში გაერკვეოდა. უნდა გითხრათ, რომ დიახ, ასეთი ღმერთი, ცრუ ღმერთი ლიბერი ნამდვილად არსებობს, უფრო ჯერ იყო მრავალი ათეული, ათასი წლის წინ იყო სიტყვა ლიბერი და მერე იყვნენ რომაელები და მათი ღმერთი ლიბერი. ასე რომ უკუღმართული განმარტება, რომ ლიბერიდან, ღმერთიდან განმარტოთ ლიბერი, თავისუფალი სიტყვა, ძალიან სასაცილოა და ძალიან უსუსური გახლავთ, იმიტომ რომ ეს სიტყვა ლიბერი ცოტა უფრო ძველია, ვიდრე ძველი რომაელები. თქვენ ალბათ იცით, რომ არსებობს ასეთი დარგი საქართველოში, ოდესღაც ამას სწავლობდნენ კიდევაც, ახლა ცოტა სხვა დრო დადგა და უკვე ფილოლოგებიც კი ნაკლებად სწავლობენ ენათმეცნიერებას, მაგრამ სადაც დარჩა კიდე რამე კუნძული, რომელიც ამას, ამის მაგვარ რამე სწავლობს, იმათ იციან, რომ ოდესღაც არსებობდა ერთი ენა, რომელმაც წარმოშვა შემდგომში სხვა ენები, ოდესღაც ნაკლები ენა იყო ვიდრე ახლა, და ენები რო ვითარდება, ნელ-ნელად ჩდება დიალექტები, მერე დიალექტები განსხვავდებიან, მერე იმათგან ჩამოყალიბდება ენები, მერე ისინი დაიშლება დიალექტებად ენებად და ასე შემდეგ. ეს პროცესი მიმდინარეობს მუდმივად. ოდესღაც არსებობდა ინდოევროპული ენა, რომლის მემკვიდრეები არიან დღევანდელი ფრანგები, ინგლისელები, გერმანელები, ძირითადად ევროპის მოქალაქეების უმეტესობა, ყველა არა ბუნებრივია, იმიტომ რომ სხვა მოდგმის და სხვა ოჯახის ხალხებიც არიან, მაგრამ სლავები, ბერძნები, სომხები და ასე შემდეგ, სპარსელები, ჩვენი მეზობლებით ყველა, თურქების გარდა, მოგეხსენებათ, აზერბაიჯანელების გარდა, მოგეხსენებათ, ინდოევროპელები არიან ენის მიხედვით. ეს ლიბერი, ანუ სიტყვა თავისუფალი, მოდის იმ ინდოევროპული პრა ენიდან, რომელიც არსებობდა ძალიან დიდი ხნის წინ.
თავისუფლება არის ადამიანის ძირითადი განსაზღვრელი ტერმინი. თავისუფლება, სიტყვა თავისუფლება ინდოევროპელებში პირდაპირ ადამიანს ნიშნავს. ანუ თუ თავისუფალი არ ხარ, ადამიანი არ ხარ. აბა ვინ არის მონა? და შეხედეთ, გავიხსენოთ ჯონ ლოკის ნათქვამი. სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება, ბედნიერება. ეს 4 არის აბსოლუტურად ერთის განშლა, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთის გარეშე ის არ არსებობს. ანუ სიცოცხლე არ არის, თუ თავისუფალი არ ხარ. თავისუფალი კაცი არის ცოცხალი. მონა ადამიანი არ არის. მონა ვერ არის ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი განმარტების მიხედვით არის თავისუფალი. ამიტომ რომელიმე ბერძნულ ენაში მაგალითად მონა, სადაც გრამატიკული სქესია, არის ტო, დულონ, ანუ საშუალო სქესის სახელი. ის არ არის მიჩნეული ადამიანად. თავისუფლად ეს დემოკრატიის დიდი პრობლემა იყო თავის დროზე, რომ არსებობდნენ თავისუფალი და არათავისუფალი ადამიანები. დიდი პრობლემა იყო, რომ კაცებისა და ქალების უფლებები იყო განსხვავებული. მაგალითად, ისეთ კარგ ქვეყანაშიც კი, როგორც ძველი საბერძნეთი იყო, ქალებს არ ჰქონდათ უფლება დასწრებოდნენ ოლიმპიურ თამაშებს. არც მონაწილეობა შეეძლოთ, არც დაკვირვება შეეძლოთ. ქალებს არ ჰქონდათ უფლება ყოფილიყვნენ თეატრში. ქალის როლებს თეატრში კაცები ასრულებდნენ. მაყურებლებიც კაცები იყვნენ. ქალები არ ესწრებოდნენ სახალხო კრებებს, ქალი არ მონაწილეობდა პოლიტიკაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეცაც გეტყვით, ისეთი ნათელი კაციც კი, როგორი ჯონ ლოკი იყო, ამბობდა, რომ ხმა მისცეს კაცმა, იმიტომ რომ ისაა პასუხისგებელი. ვისიც აქვს ქონება, ხმაც იმისია. თუ არ აქვს ქონება, ხმას ვერ მოგცემ. იყო ასეთი სისტემები და სხვა. იმისთვის, რომ დღევანდელ მდგომარეობამდე მოსულიყავით, ჩვენ ძალიან გრძელი და სერიოზული გზა გავიარეთ. მაგრამ ამ გზაზე თავისუფლება ყოველთვის იყო თავარი ღირებულება. ძველმა ბერძნებმა სწორედ თავისუფლებით მიაღწიეს იმას, რასაც მიაღწიეს. ახლა მე შეგახსენებთ, რას მიაღწია ძველმა ბერძნულმა ცივილიზაციამ. ძველმა ბერძნებმა შექმნეს სპორტი, როგორც ორგანიზებული სახეობა საერთოდ, ასე ვთქვათ, შეჯიბრებითობისა. მათ ჰქონდათ ისთმოსური, დელფოსური და ყველაზე ცნობილი ოლიმპიური თამაშები, რომელიც დღემდე დარჩა კაცობრიობის მთავარ სპორტულ ღონისძიებად და ახლა მე და თქვენ რო ვსაუბრობთ, ახლა ამ წუთასაც ზამთრის ოლიმპიადა მიმდინარეობს, მოგეხსენებათ. ეს ბერძნების გამოგონება გახლავთ. დელფოსური ეძღვნებოდა აპოლონს, ისთმოსური ეძღვნებოდა პოსეიდონს, მაგრამ ვინაიდან ყველაფრის უფროსი იყო ზევსი, რომელსაც ეძღვნებოდა ოლიმპიური თამაშები, ამიტომ ის უფრო მნიშვნელოვანი და სერიოზული გახდა და აღდგენილი იქნა 20 საუკუნის დასაწყისში და მიმდინარეობს ახლაც 4 წელიწადში ერთხელ, მოგეხსენებათ, ზაფხულის და კიდევ 4 წელიწადში ერთხელ ზამთრის ოლიმპიური თამაშები. ბერძნებმა გამოიგონეს თეატრი როგორც ასეთი, ანუ ის თეატრი, ჩვენ რო თეატრს ვეძახით, სხვას არავის არ ქონია მსგავსი არაფერი და თუ კი რამე ხსმენიათ ჩინურ ან იაპონურ თეატრზე, იცოდეთ, იქ ცოტა სხვა რამ გახლავთ და ის არა ჩვენ რასაც თეატრს ვეძახით. და ბერძნებმა გამოიგონეს სიტყვის თავისუფლება, რაც ნიშნავს, რომ ბერძნებმა გამოიგონეს პრესა, მედია, პოლიტიკა, დემოკრატია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გამოიგონა პატარა სახელმწიფოებში, ქალაქ სახელმწიფოებში, პოლიცებში, ბერძენმა, ხალხმა და ამის დასაცავად კბილებით იბრძოდნენ და იცავდნენ ამ ღირებულებას, თავისუფლების ამ ღირებულებას. სწორედ ამის გამო, რომ მათ ჰქონდათ ეს უზარმაზარი ღირებულება, თავისუფლების ღირებულება, მათ მოახერხეს და საერთო ჯამში 1 მილიონი რო იყო მთელი ბერძნული პოლისები, 200 მილიონიან სპარსეთის იმპერიას
მოუგეს სპეცნულ სპარსული ომები და გაანადგურეს სპარსელები 480 წელს მარათონის და 480 წელს ველიწერთვის სალამინის ბრძოლებში. როგორც შიგნით სახლში იცავდნენ თავისუფლებას და დემოკრატიას და იყო არჩევითობა, კენჭისყრა და წილისყრა და სისტემას მე ახლა მოგახსენებთ რა და როგორ კონდათ პერსონებს და რა გავლენა მოახდინა დანარჩენ სამყაროზე, აი ზუსტად ისე როგორც იცავდნენ შიგნით თავისუფლებას, გარეთა თავისუფლებას, ანუ საბერძნეთის ასეთი ქვეყანა არც არსებობდა მაშინ, მაგრამ გაერთიანდა ბევრი ქალაქი სახელმწიფო და ბერძნული საერთო ინტერესები დაიცვეს. სპარსელების წინა არ შემოუშვეს ევროპაში სპარსეთის იმპერია და გადაარჩინეს ევროპა იმ საქმეებისთვის, რა საქმეებსაც დღეს ემსახურება. სპარსეთი ზუსტად ისეთი გახდა, როგორიც გახდებოდა მთელი ევროპა, აი თუ ვინმეს ენატრება ის მდგომარეობა, რომელიც ახლა არის სპარსეთში, უნდა იცოდეთ, რომ ეგ იქნებოდა მთელს ევროპაში. იმიტომ რომ ვიღაცას უნდა ეს ისლამს დააბრალოს, ვიღაცას უნდა ამინც დააბრალოს და ტემპერატურას, მაგრამ სინამდვილეში ეს იმის ბრალია, ნაკლები თავისუფლება, რომ არავის არ ქონია არანაირი თავისუფლება. მარტო ბერძნებს, ისინი დაიბადნენ ასეთები, მათ ჰქონდათ აგონისტური სული. კონკურენცია ყველაფერში, ცოტა ხანდახან სასაცილოც კი იყო, როდესაც ყველაფერში იყო შეჯიბრება, იმიტომ შეჯიბრება იყო პოეზიაში, შეჯიბრება იყო ექიმობაში, შეჯიბრება იყო ყველაფერში საერთოდ. თეატრშიც მუდმივად იყო შეჯიბრება. თქვენ ალბათ იცით, რომ ძალიან ბევრი რამ, რაც ძალიან ექსტრა თანამედროვე ჟღერს ახლა, როგორიც არის მაგალითად ოსკარის დაჯილდოება და წითელი ხალიჩები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გახლავთ ძველი საბერძნეთი, წითელი ხალიჩიდან დაწყებული, დაჯილდოებებით გაგრძელებული და დამთავრებული. იქ მოიფიქრეს ეს სისტემები. ბერძნებმა, როგორც გითხარი, თავისი თავისუფლებით და დემოკრატიით მიაღწიეს ძალიან ბევრს. და სწორედ ამიტომ, იმიტომ რომ მათ ეს ჰქონდათ, მოხდა ის, რაც მოხდა. სწორედ ამიტომ არის, რომ ძველ საბერძნეთში, როდესაც ათენის დემოკრატიამ განვითარების პიკს მიაღწია, ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეში, სადაც გაიხედავ თითო გენიოსი დაგხვდებათ ხოლმე ყველა მიმართულებით. ესენი არიან ისტორიის მამა, ჰეროდოტე, ისტორიის ფუძემდებელი, თუკიდიდე, ეს არის სამი დიდი დრამატურგი ტრაგედიის სფეროში, ესქილე, სოფოკლე, ევრიპიდე, ეს არის კომედიის მამა, არისტოფანე, ეს არის ფილოსოფიის მამები, როგორიც არის თქვათ სოკრატე, პლატონი, არისტოტელე, ახლა დაანჩენებ პარმენიდებზე და ასეთებზე აღარ ვილაპარაკებ. ყველა სფეროში, ყველგან ბერძნებმა დაგვიტოვეს უზარმაზარი მემკვიდრეობა, რომლის მსგავსი არავის არასდროს არ ქონია, და ეს გამოიწვია სწორედ თავისუფლება. ბერძნულმა თავისუფლებამ იარსება მანამ, სანამ არსებობდა საბერძნეთი. სამწუხაროდ, სწორედ იმის გამო, რომ თავისუფალი იყო და ამიტომ ნაკლებად ორგანიზებული, ბოლოს და ბოლოს ათენმა სამოქალაქო ომი წააგო არა თავისუფალ და კარგად ორგანიზებულ მოკომუნისტო სპარტასთან და დამთავრდა თავისუფლების ისტორია ძველ საბერძნეთში. სხვათაშორის მინდა გითხრათ ერთი უცნაური მოვლენა, რომ 1828 წელს, როდესაც საბერძნეთმა 400-წლიანი მონობის შემდეგ თავი დააღწია ევროპის დახმარებით, მათ შორის ზოგიერთი გამოჩენილი ევროპელიც, მაგალითად ჯორჯ ბაირონის დახმარებით, თავი დააღწია თურქეთის ბატონობას, მათ გამოაცხადეს დამოუკიდებლობა. მაგრამ მაგ მომენტისთვის მათ არ ჰქონდათ დედაქალაქი, იმიტომ რომ ათენი ჯერ კიდევ რჩებოდა თურქების ბატონობის ქვეშ. ამიტომ ბერძნებმა პატარა ქალაქი ნავპლიონი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძველი ქალაქი, რომელიც საერთოდ არის ნახსენები ისტორიაში, და იგი არის ნახსენები ილიადაში, ერთი ბეწო ქალაქი, მე ვიტყოდი
დაახლოებით აქედან კურამდე დაახლოებით ამ ხელაქალაკი გამოაცხადეს დედაქალაქად და ვინაიდან მათ თავრობა არ ყავდათ ვინაიდან მათ არჩევნების და თავრობის ჩამოყალიბების არანაირი შანსი არ ქონდათ მაშინ მათ მეფე გამოიწერეს მეფე ხოიცით ყოველთვის შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენ თუ ძალიან გაგვიჭირდა თუ ჩვენმა არც ერთმა მთავრობამ არ გაამართლა ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია მეფე გამოვიწეროთ თან სულ ერთია რომელს გამოიწერთ ეს მინდა იცოდეთ კარგად თქვენ თავარია მეფე გამოიწეთ თუ ესეთ ხასიათზე ხართ რომ მეფე გჭირდებათ და ვერ გადაწყვიტეთ რომელი ბაგრატიონი შეგიძლიათ ჰაბსბურგი გამოიწეროთ და შეგიძლიათ ბურბონი პრობლემა არ არის და გერმანელები გამოიწერეს ბერძნებმა მეფე არ ყავდათ და სადეძებათ ახლა ბერძენი მეფე და სხვა და გამოიწერეს გერმანელი მეფე ჰაბსბურგების გვარიდან ის მეფე ჩამოვიდა თუ არა გერმანელი კაცი იმ წუთას იკითხა სად არის სპარტაო იმიტომ რომ მან როგორც ჭეშმარიტმა გერმანელმა იცოდა რომ თელი საბერძნეთის დიდება ესაა სპარტა ომი და უბედურება და რო აჩვენეს სპარტა რო ერთი ნანგრევი არის პატარა და პატარა სოფელი არის და იქ ტურისტებიც აღარ დადიან და შემდეგ მას ძალიან გაუკვირდა სამაგიეროდ როდესაც 2 წლის მერე გათავისუფლდა ათენი მეფეს აუხსნეს კარგად რა არის მისი მნიშვნელობა და იქ ყველაფერი თავის ადგილზე აღმოჩნდა ასახსნელად აბატონო დიონისეს თეატრი აქ ჩამოყალიბდა ეს ხელოვნება აი ათენას ტაძარი აი ზევსის ხანა აი ეს და აი აქ იყო პნიქსი აქ იყო სახალხო კრება აქ ჟელობდა პარლამენტი აქ იყო უზენაესი სასამართლო იმიტომ ბერძნებს არ ეყოთ უბრალო სასამართლო მათ კიდე ჰქონდათ არეოპაგი კონსტიტუციური სასამართლო საერთოდ აი თუ კი რამე ევროპა მერე მოიფიქრა ყველაფრის საწყისები იყო იქ ჩადებული იმიტომ რომ ეს იყო თავისუფლება აი ვინც მისცა ეს იმპულსი